Zetsat tsasus ukan moqva lotsva tsremlis damdeni kveqnat erti kriste darchi da yuda ramdeni albat mistvis gaifanta galati da gatsema fekhse dgoma aris tsneli advilia datsema mets davtsmundi ar gamkrala kveqnat shuri damtroba mets momitsevs leonardos saidumlo seroba da tsarsuli sizmrat mektsa momavali otsnebat megubari vegar mitsnobs ნახავს და გაოცდება. Ეს თითქოს და წინასწარმეტყველური სიტყვები პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას ეკუთვნის. Სულ რამდენიმე დღის წინ ხელოვნების სასახლეში უხუცესი ქალბატონი დალი ვერულაშვილი ქვილითაია მესტუმრა და მუზეუმის კოლექციებისათვის პრეზიდენტ გამსახურდიას მოღვაწეობასთან დაკავშირებული საარქივო მასალები გადმომცა. Სწორედ ამ მასალებში ვიპოვნე ეს ლექსი, რომელიც დიდი ხნის დავიწყებული მქონდა. Lexi amastanave წინასწარ განჭრეთს ავტორის ბედის წერას დამეთანხმეთ. Დღეს ქართველი მეცნიერის, წერალის, თარგმნელის, პოლიტიკოსის, დისიდენტის, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორის, საქართველოს ეროვნულ განმანთავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის, საქართველოს პირველი პრეზიდენტის, საქართველოს ეროვნული გმირის ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეა. Ზოგადად პრეზიდენტი გამსახურდია ხშირად წინასწარმეტყველებდა პოლიტიკურ პროცესებს. Საოცრად კარგად ახერხებს და მიმდინარე მოვლენების ანალიზ და მომავლის განჭვეტას. Ამის დასტურად მე ახლა მოგასმენინებთ ერთ უნიკალურ ჩანაწერს, რომელიც ჩემი და ხელოვნების სასახლის არქივშია დაცული. Ის პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდიამ სამოქალაქო ომის დაწყებამდე რამდენიმე კვირით ადრე წარმოთქვა. Მოდით ერთად მოვისმინოთ ეს ინტერვიუ. ჩემი ამ პოსტიდან წასვლა გამოიწვევს საქართველოს ადგილზე რამდენიმე სახელმწიფოს ჩამოყალიბებას. Absoluturi გადაჭარბების გარეშე გეუნებ, ჩხილებს არ ხსნი, ყველანი მიხვდით. Ყველამ დაძაბეთ გონება. Და განსაკუთრებით ხოთ, ბატონო ოპოზიციონერებო თქვენ. ვინაიდან ეს უახლოეს ხანში გამოიწევს საქართველოს როგორც ასეთის, საქართველოს სახელმწიფო მთლიანობის როგორც ასეთის სრულ დეზინტეგრაციას და დარღვევას, სრულ ანარქიას საქართველოს მთელ ტერიტორიაზე პირველ რიგში თბილისში, და მე დაგიხატავ თბილისს, თუ ეს ამბავი მოხდა აი იმ შემთხვევაში. თბილისი გადაიქცევა რამდენიმე უბნად დანაწევრებულ ქალაქად, სადაც იქნება ერთადერთი ხელისუფლება, შეიარაღებული ბანდები და მათი ხელმძღვანელი. ყოველი უბანი იქნება თითო შეიარაღებული ბანდის ხელში და მისი ხელმძღვანელის ხელში. მათ შორის იქნება შეიარაღებული ბრძოლა ძალაუფლებისთვის და ზეგავლენისთვის. იქნება მოსახლეობის არნახული ძარცვა, არნახული დარდევა. მოიშლება ყველაფერი, ელექტროენერგია, გაზი, კომუნიკაციები, აღარ იარსებებს სამართალდამცავი ორგანოები, აღარ იარსებებს სურსათით მომაგრაგება მოსახლეობის, აღარ იარსებებს სამედიცინო მომსახურება. თბილისი შესაძლოა გადაიქცეს მკვდარ ქალაქად და საერთოდ შეწყვიტოს არსებობა. Სვიად გამსახურდია კარგად აცნობიერებდა, რომ დამოუკიდებლობის ბრძოლის ყველაზე გადამწყვეტ ეტაპზე ქართველი ხალხი არჩევანის წინაშე დადგა. Ეს იყო დიდი გზაგასაყარი, სადაც არჩევანი მშვიდობასა და დაპირისპირებას, განვითარებასა და ომს შორის უნდა გაკეთებულიყო. ამ არჩევანის სიმძაფრე ეროვნული მოძრაობის ლიდერმა 1990 წლის 26 მაისს ძალიან ამაღელვებელ გამოსვლაში ნათლად წარმოადგინა და ერთად მოვისმინოთ ეს გამოსვლა. Როგორც ხედავთ, სამოქალაქო დაპირისპირებამ არამარტო ქალაქების ნგრევა, ეკონომიკური სიდუხჭირე, სიღარიბე, კრიმინალის აღზევება და შიში მოიტანა, არამედ დათესა არნახული ზიზღი. თავარი სამიზნე მოსახლეობის 86%-ის მიერ არჩეული ლიდერი გახდა. შეიარაღებული გადატრიალების შემოქმედნი არაფრად აგდებდნენ მოსახლეობის განწყობას და ისინი პრეზიდენტ გამსახურდიას ფიზიკურ ლიკვიდაციას ითხოვდნენ. ამის დასტურად მე თქვენ ახლა ერთ საინტერესო გამოსვლას შემოგთავაზებთ. Ჩვენ ნახეთ, რომ ეს ასე არ არის. Ნახეთ, რომ ის საფრთხოველა, რაც წელიწადზე ცოტა ნაკლები აქ პრეზიდენტად იყო და შემდეგ გროზნოში გავუშვით და სხვათა შორის ის პირები არანაკლებ პასუხისმგებლები არიან დღეს, ვინც ის ცოცხალი გაუშვა, მაპატიოს ღმერთმა ამას რომ ვამბობ.
ერთი რამეში ნება მიბოდეთ კატეგორიულად არ დავეთანხმო სახელმწიფოს მეთაურს, მან არ მახსოვს გუშინიყო თუ დღეს თავის ინტერვიუში ბრძანა, რომ მოვიდა დრო, რომ ზვიად გამსახურდია საკადრისი პასუხი გაეცეს და მას გროზნოში ელოდებიან. არა ბატონო ედვარდ, არ შეიძლება ზვიად გამსახურდიას გაშვება გროზნოში. Ზვიად გამსახურდია როგორც თავისი ერის შვილი, თუნდაც როგორც თავისი ერის სირცხვილი, უნდა დარჩეს, ოღონ რა თქმა უნდა სახეცვლილი მდგომარეობით აქ, საქართველოში, და მაშინ ვილაპარაკოთ ჩვენ საქართველოს გადარჩენაზე საერთოდ. მადლობთ. ამ გამოსვლაში ალბათ ყველაზე ტრაგიკულია ის ტაში, რომელიც ხალხით სავსე ფილარმონიის დარბაზში ისმოდა. Angajatorebis da zizghis obiekti zviad gamsakhurdiastan ertat iqo qvela misi momkhre. Akhla tken gachvenebt kadrebs, romelis aris 31 tslis tsin gadagebuli, sadats mochans prezident gamsakhurdias momkhreta manifestatsiebi, romlebits Tbilisi samkhedro gadatrialebis shemdeg tardeboda. Me da chems megorebs araertkhel migviqia am aktsiebshi monatsileoba. Albat khedavt ramdeni adamiania kuchashi gamosuli. Mati ritskhvi zog shemtkhovashi 200000 kats aghtsa. Საუბედუროთ მე ჩემივე თვალით ნახე მშვიდობიანი მომიტინგების დახვრეტის შემზარავი სცენები. მშვიდობიან მანიფესტაციებს ხოცავდნენ მეტრო დიდუბესთან, თამარ მეფის ხიდთან, მარჯანიშვილის თეატრთან და მეტრო მარჯანიშვილისვე მეტროსთან. ამ უზარმაზარ ტრაგედიაზე უფრო შემზარავი აღმოჩნდა ის არნახული დუმილი გულგრილობა და შეუწყნარებლობა, რომელიც რეპრესირებულთა მისამართით ქართული საზოგადოების იმ დროს გამორჩეულმა ნაწილმა დააფიქსირა. 30 წლის განმავლობაში არც ერთი ცნობილი ქართველი ჟურნალისტი, საზოგადო მოღვაწე, მწერალი თუ უფლება დამცველი ამ ადამიანების ბედით არ დაინტერესებულა. არ გაჩენია ოდნავი ემპათიაც კი მათი მისამართით. Ეს დუმილი პირველად 3 წლის წინ ტელეკომპანია იმედმა დაარღვია. სწორედ პირველად იმედის ეთერში იქნა ნაჩვენები პრეზიდენტ გამსახურდიას მომხრეთა დარბევის სასტიკი კადრები. დასახელდა დახვრეტილთა ვინაობა. ნაჩვენები იქნა მათი ფოტოები და ისაუბრეს ამ ადამიანების ახლობლებმაც. აი ახლა მე თქვენ გაჩვენებთ ფოტოს, რომელიც გადაღებულია 1992 წელს კარლ გუცის მიერ და მას უკანასკნელი კოცნა ქვია. გუცი მამისათვის პულიცერის პრემია აიღო. კადრი შემზარავია. მასზე 1992 წლის 3 იანვარს მშვიდობიან მიტინგზე მოკლული 21 წლის ლევან თაქთაქიშვილთან გამომშვიდობებაა აღბეჭდილი. მიტინგზე მოკლეს და ახლა ნახავთ, აი ეს 18 წლის ბიჭიც, ის მამუკა ტერიშვილია, უდანაშაულო ახალგაზრდა, რომელიც მიტინგზე მედროშე იყო. უდანაშაულო დახოცილთა სია უზარმაზარია, თუმცა მე ყურადღებას მიტინგზე მოკლულ 21 წლის გივიკო რეხვიაშვილზე გამამახვილების ეხლა აგერ ხედავთ მის ფოტოს. მის დედას, ქალბატონ ჟანა რეხვიაშვილს, მე 2019 წელს შევხვდი და ინტერვიუ ჩავწერე. ამ ინტერვიუდან ერთ ფრაგმენტს ახლა მოგასმენინებთ. Იმ საღამოს, აიცით, როდესაც გივიკო ასეთ მძიმე მდგომარეობაში, ყო იქ მამაკაცი ტიროდა, იცით, ხმამა ვარ, რომ ჩემი მოსახვედრი ტყვია მას მოხვდა, იმიტომ რომ მე დავიმალეო, განვერთხე მიწაზეო, ხალხი, იცით, განვერთხე მიწაზე, რომ შეეშინდა ამ ჯიხურებს ამოეფარა და ამან მე მითხრა, თითქოს ბოდიშის მოხდით მითხრა გივიკომ, რომ მე ამის გაკეთება არ შემიძლია. ქალბატონი ჟანა საოცრად ღირსეული და ამასთანავე ტრაგიკული ადამიანი იყო. 21 წლის შვილის სიკვდილს მამამ ვერ გაუძლო და 1 წლის შემდეგ ჟანა რეხვიაშვილმა მეუღლეც დაკარგა. ტრაგედია ამით არ დამთავრებულა. ქალბატონ ჟანას მეორე შვილიც გარდაეცვალა. მიუხედავად ამ უდიდესი ტკივილისა, მას არასოდეს შეუწუხებია საკუთარი დარდით ვინმე. 2020 წელს, როცა იმედის დახმარებით ფილმი დახვრეტილი საქართველო იმედის ეთერში გავიდა, მასთან ვრცელი ინტერვიუ ჩავწერე. თვალცრემლიანმა გაიხსენა ყველაფერი. დოკუმენტური სიზუსტით მოყვა იმ დანაშაულის ქრონიკას, რაც მაშინ ჩვენს ქვეყანას გადახდა. ჟანა რეხვიაშვილის მონათხრობი ის საბრალდებო დასკვნა, რომელსაც ხანგრძლივობის ვადა არასოდეს დაუდგება.
მე ვსურდა რომ ამ ადამიანს თავისი უდიდესი ტკივილი უთქმელად სამარეში წაეღო, თუმცა ეს საბედნიეროდ ასე არ მოხდა. ჟანა რეხვიაშვილმა მონაყოლთან ერთად დამიტოვა აი ეს ტყვია, არ ვიცი ხედავთ თუ არა მას თქვენ ეკრანზე, პატარა რკინის ფრაგმენტი, რომელიც მოკლული მისი 21 წლის შვილის ხეულიდან ამოიღეს. აი ასეთივე ტყვიამ მოკლა საქართველოს პირველი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია. სიცოცხლეში დაწყებული ეპოპეა სიკვდილის შემდეგაც გაგრძელდა. Prezidenti გამსახურდია რამდენჯერმე გადაასაფლავეს და ახლა თქვენ ნახავთ ძალიან ძიმე კადრებს. Აქ ხედავთ რომ პირველი პრეზიდენტის სამეგრელოდან გროზნოში გადასაფლავებაა ასახული. ამ კადრების დანახვისას ძალაუნებურად გახსენდება გამსახურდიას ის ლექსი, რითაც დღევანდელი გადაცემა დაიწყე. Მეგობარი ვეღარ მიცნობს, ნახავს და გაოცდება და არ შეიძლება ეს სიტყვები მართლაც არ გაგახსენდეს ამ კადრების ნახვის დროს. Ამ დროს საქართველოში კვლავ ძიმე პერიოდი იდგა. Კოლხური კოშკი თბილისში გადამწვარი იყო. პრეზიდენტის მომხრეები კვლავ იდევნებოდნენ. საზოგადოების ცნობადი სახეები კვლავ დუმდნენ. ემპათიის ნატემალი არსად არ მოჩანდა. ამიტომ გამსახურდიას ნეშტის დატოვება სამშობლოში შეუძლებელი იყო და დასაფლავების ეს კადრები, რომლებსაც ახლა ხედავთ, კვლავ დევნილობას ასახავს. სამხედრო პატივით, შავჩოხიანი შავლეგოსა და ბედაურის თანხლებით საქართველოს პირველი პრეზიდენტი, საქართველოს დამოუკიდებლობის შემოქმედი ადამიანი ჩეჩნეთის მიწას მიაბარეს. ეპოპეა სამწუხაროდ ამით არ დასრულებულა და ახლა გამოჩნდება უნიკალური კადრი. ეს არის ზვიად გამსახურდიას და იმდროინდელი საქართველოს ტრაგიზმის ყველაზე კარგად გადმომცემი ფოტო. ჩეჩნეთის ომმა პირველი პრეზიდენტის განსასვენებელი თავისებურ სიმბოლოდ აქცია. სიმბოლოდ, რომელიც დიდი ისტორიის დასასრულად ვერ იქცა. Სამოქალაქო დაპირისპირების შედეგები დღემდე სამართლებრივად არ შეფასებულა. ჩვენ საზოგადოებაში გამყარებული ურთიერთზიზღი და დაპირისპირება კი გვიჩვენებს, რომ ისტორიის გაკვეთილების სწავლა ჯერ კიდევ სათანადოდ ვერ შევძელით. დღეს მე საქართველოს პირველი და ალბათ ყველაზე ღირსეული პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას შესახებ მოგიყევით.